ვარ სანდრო სურმანიძე, 9 წლის. ვსწავლობ 21 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ხატვა და ცურვა. უფრო მიყვარს ხატვა. ხატვა დავიწყე ბაღში როცა ვიყავი 2 წლის. მე ვიცი კაცების ხატვა, რობოტების ხატვა და ბუნების ხატვა. ყველაზე ხშირად ვხატავ კაცებს. ყველაზე ძნელია ძაღლის დახატვა. ყველაზე ადვილია ცხენის დახატვა. ჩემი საყვარელი ფერია ლურჯი. არ მიყვარს ვარდისფერი, იმიტომ რომ ვარდისფერი არის ქოქოსფერი. სახლში მაქვს 51 კარგი ნახატი. ნახატებს იმიტომ ვაკროლებ, რომ მინდა ჩემ შვილებს დავათვალიერო. მინდა გავყიდო ჩემი ნახატები. თითო ნახატი ეღირება 5 ლარი. მე ფული როცა მაქვს ჩემი ძმისთვის ვყიდულობ სათამაშოებს. მეც მიყვარს აჩუქრებს, როცა მჩუქნიან. თოვლის ბობოას სულ მოაქვს საჩუქრები. შარშან მაგალითად მაჩუქა რობოტი. წელს მინდა მაჩუქოს რობოტი ძაღლი. ჩემი აზრით თოვლის ბობოა არის 95 წლის. მისი ნამდვილი სახელია ალექსანდრე. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ იქ ყველაფერი კარგია. რაც მთავარია, კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია დავით შერვაშიძე. ყველაზე ცელქია ანდრია ბერიძე. ყველაზე ჭკვიანია თაკო დიდმანიძე. მე ვარ ყველაზე მშვიდი და კეთილი. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია ინდირა ბერიძე, იმიტომ რომ კარგად გვასწავლის და მეგობრულია. რო გავიზარდები, მინდა გამოვიდე მხატვარი. თუ მხატვარი ვერ გამოვალ, მაშინ გამოვალ ცურვის მასწავლებელი. ცურვა ძალიან მიყვარს და ვარ კარგი მოცურავე. პლაზაში დავდიოდი აუზზე და ცურვა იქ ვისწავლე. პირველად რომ მივედი, მაშინ ვეხრჩობოდი. მერე ქამარს მიკეთებდნენ და დაფით ვცურავდი. ჩემი საყვარელი ცურვის სტილი არის ეს. მინდა ისე კარგად ვისწავლო ცურვა, რომ ადამიანი გადავარჩინო. ახლა მინდა ვიყო 10 წლის, იმიტომ რომ უფრო ჭკვიანი ვიქნები. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა და ჩემი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 3 წლის და ქვია ვაჟიკო. ის არის ძალიან ცელქი და მხიარული. ჩემი აზრით ვაჟიკოც გამოვა მხატვარი. მამიკო არის მხიარული, ძლიერი და სიმპათიური. დედიკო არის ლამაზი, თბილი და საყვარელი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული პიცა. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ხინკალს. ცოლს რომ მოვიყვან ვიქნები 30 წლის. შვილებს დავარქმევ დათოს, მერაბის და ელენეს. ჩემ ცოლს დავარქმევ მარის. ჩემი საყვარელი ფილმია ჰარი პოტერი. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, საქართველოს კუთხეებს დავიბრუნებდი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი პარიზში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. რა არის ჩემი ოცნების საჩუქარი? ჩემი ოცნების საჩუქარია PlayStation 5. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. ვისთან ერთად გაფრინდებოდა კოსმოსში? მე მაგალითად კოსმოსში გავფრინდებოდი მამასთან ერთად. ბედნიერება არის ადამიანს რომ ძალიან გააღრებ. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.